Harmonizacijis procesi șeperhebebs auditis samsahuris stavlub, șemutsmeba ukamim dinareobs, Republicul Saabat Mopoši, dadava debata controli serumul centrului. AstraZeneca vaccina stand-up și rebuli problema mugarebulia, imunizacija kik dzildeba, meure dozis gareșe, aravindar ceba, vopșandacui sa ministro, irtkuirași kuekana ramdenime vaccina selis. AstraZeneca vaccinita atrisa da misi ganatilebis proces ahla janda tsui saministros si da audit istavlops. Utskabis informacit shestavlo rogorc dava debata kontrolis centrshi aseve qvela im samedicino datsasebulebashi mimdinareobs, romelits aghnishnuli vaccinita atris processhia chartuli. Ისინი დღეს წარმოადგენენ ჩვენთან მოხსენებას და ასევე მოგცემენ იმ კონკრეტულ მითითებებს, თუ როგორ შეიძლება პროცესი ხარვეზების გარეშე გავრცელდეს და ჩვენს მოქალაქეებს AstraZeneca-ს ვაქცინაციის პროცესში არ შეექმნას არანაირი რისკი და არანაირი შეფერხება. Ეს განცხადება ჯანდაცვის მინისტრმა რესპუბლიკური საავადმყოფოსთვის ჟანგბადის გამომამუშავებელი აღჭურვილობის გადაცემის შემდეგ გააკეთა, რაც ამერიკის შეერთებული შტატების დონაციაა. Ეს გახლავთ აპარატები, რომლებიც გამოიმუშავებენ მაღალი კონცენტრაციის ჟანგბადს და დღის განმავლობაში 300-დან 400 პაციენტს მიეწოდება. Ეს დაეხმარება ადამიანებს ამ რთული დაავადების დაძლევაში. Ეს არის კიდევ ერთი დასტური ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს ერთობლივი წარმატებული თანამშრომლობის პანდემიასთან ბრძოლის კუთხით. Თავარ კითხვაზე, რატომ შეიქმნა AstraZeneca-ს დეფიციტი, ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი პასუხობს, რომ დაპირებული დოზები COVAX პლატფორმიდან არ ჩამოვიდა და ვაქცინის მობილიზება მხოლოდ მათთვის მოხდა, ვისაც კრიტიკული საჭიროება აქვს. Არავით არის დანაკლისი და არავით არის გამქრალი ვაქცინები არ გახლა. Თვითონ გაეროს ბავშვთა ფონდმა ვერ მიიღო შესაბამისი დოზები, ამიტომ ვერ მოხერხდა მესამე პარტიის შემოსვლა ქვეყანაში. Da, აღმოჩნდა გარკვეული დეფიციტი. Თვის ბოლოდან ქვეყანაში რამდენიმე სხვადასხვა დასახელების ვაქცინის დოზებს ელიან, მათ შორის იქნება AstraZeneca, Pfizer-ი და Sinopharm-ი. Რის შემდეგაც მასობრივი ვაქცინაციის პროცესი უნდა დაიწყოს. Ეს იმისთვის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი მანამდე აიცრას, ვიდრე ქვეყანაში პანდემიის მეოთხე ტალღა დაიწყება.